მოგესალმებით. Როგორც გვატყობინებენ, უკვე ვართ პირდაპირ ეთერში და შეგვიძლია რომ დავიწყოთ. Სანამ ჩვენ სტუმრებს გაგაცნობთ, ძალიან მოკლე შესავალს გავაკეთებ. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ თანამშრომლობთ განათლების სამინისტროსთან, რომელთა ურთიერთობის ფარგლებშიც გვაქვს დაგეგმილი რამდენიმე პრეზენტაცია, რამდენიმე შეხვედრა, რომელიც ეხება ძირითადად ინკლუზიურ განათლებასთან დაკავშირებულ საკითხებს. დღეს ჩვენი თემა გახლავთ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლის სწავლების სტრატეგიები და გაკვეთილის პროცესში თანამონაწილეობა. Და ჩვენი სტუმრები იქნებიან ლიკა ქურციკიძე, რომელიც გახლავთ ფსიქოლოგი, ასევე ის უკეთებს სუპერვიზიას ინტეგრირებულ კლასებს და აქვს კიდევ ბევრი რეგალია, რომელსაც აქ აღარ ჩამოვთვლით, და ოლიკო ქარჩავა, რომელიც არის კლინიკური ფსიქოლოგი და განათლების სამინისტროსთან არსებული მულტიდისციპლინური გუნდის წევრი. Ანუ ამ მიმართულებით საკმაოდ კომპეტენტური სტუმრები ყავს და სანამ გადავალთ თვითონ შინაარსის გაშლაზე, ძალიან მოკლედ განმარტავ ის მოიხსენიებთ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირად. მართალია ჩვენ ამ მიმართულების სხვა ლაივებში ეს ტერმინი შეიძლება განმარტებულის გვაქვს და უფრო დეტალური ინფორმაცია გვაქვს მოწოდებული, მაგრამ რომ არ მოგვიწიოს ასე ვთქვათ რაღაცა ამოწყვეტილად ინფორმაციის მიღება, მოკლედ გეტყვით, რომ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონეს ვეძახით მოსწავლეს, რომელსაც აქვს სწავლასთან დაკავშირებული სირთულეები, რომელიც ვერ ძლებს ეროვნული სასწავლებლების გათვალისწინებელ პრობლემას და საჭიროებს სპეციალურ მიდგომებს განათლების პროცესში. ის თუ რა პრობლემით შეიძლება იყოს ეს სირთულები გამოწვეული, შესაძლებელია ეს იყოს რაღაცა ემოციური სფეროს პრობლემა, მეტყველების პრობლემა, გონებრივი განვითარების თუ თქვათ სხვა აკადემიური ხელმშობლობა და ასე შემდეგ, ენობრივი ბარიერი, მოკლედ ძალიან ბევრი შეიძლება იყოს ამის უკან. დავიწყოთ მოკლედ პირველ რიგში მივმართავ ლიკას და თუ შეიძლება ლიკა რომ პირველ ეტაპზე განმარტოთ რა გამოწვევების წინაშე შეიძლება დადგეს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე გაკვეთილის მსვლელობისას. ანუ ეს გამოწვევები შეიძლება განვიხილოთ ასევე მშობლის კუთხიდანაც, მაგალითად საწყის ეტაპზე, როდესაც ბავშვი მიყავს სკოლაში, აი ისთვის იყოს მზად და რა გუჩვენა გამოცდილება მოკლედ და როგორ შეიძლება ამასთან გამკლავება. Მადლობა, დადი, პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები მშობლის კიმრის მენერებს და იმედი მაქვს, რომ ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა საინტერესო იქნება როგორც მშობლებისთვის, ასევე სპეციალისტებისთვის და მასწავლებლებისთვის, რადგანაც როგორც ვიცით, ეს ადამიანები ადევნებენ თვალს მშობლის კიმრის ჩართვებს და ახლა შევეცდები უპასუხო შენს მიერ გასმულ შეკითხვას და გამოწვევებზე, რა ძირითადი ესე ვთქვათ გამოწვევა არსებობს, როდესაც ჩვენ საუბრობთ საგაკვეთილო პროცესში ჩართულობაზე და თანამონაწილეობაზე, ამაზე ვისაუბროთ. მართალია ჩვენ ვიცით, რომ სკოლის ან საკლასო ოთახის კარი ღია ყველა მოსწავლისთვის, ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს იმას, რომ ის ავტომატურად იქნება ჩართული საგაკვეთილო პროცესის მიმდინარეობაში. რამაც შეიძლება ხელი შეუშალოს მოსწავლეების ჩართულობას, ამის ძალიან მრავალფეროვანი ჩამონათვალი შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, მაგრამ სანამ აი ამ კონკრეტულ დეტალებზე ვისაუბრებთ, მანამდე მინდა რომ განვმარტოთ, რას გულისხმობთ ჩართულობაში და თანამონაწილეობაში, რადგან ვფიქრობ, რომ ეს მშობლებისთვისაც ძალიან საყურადღებოა და ასევე ბუნებრივია მასწავლებლებისთვისაც. ჩვენ თანამონაწილეობაზე და ხარისხიან ჩართულობაზე შეგვიძლია ვისაუბროთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც მოსწავლის მიერ განხორციელებული ნებისმიერი აი მოქმედება ან ქცევა გარკვეულ მიზანს ემსახურება, როცა აი ამ გზით მას აქვს შესაძლებლობა ან განივითაროს რაიმე უნარი, ან შეიძინოს ცოდნა და ასევე კავშირში არის მის ემოციურ კეთილდღეობასთანაც. ცოტა უფრო კაფიორო იყოს, რადგან ვსაუბრობთ, მარტივად წარმოვიდგინოთ ესეთი სიტუაცია საგაკვეთილო პროცესის. ვთქვათ, მასწავლებელმა ესეთი ინსტრუქცია მისცა მოსწავლეებს, რომ მოიფიქრონ წინადადებები და შემდეგ ეს წინადადებები დაწერონ დაფაზე, რომელიც იქნება პირობითად ზეცართავი სახელის გამოყენებით.
და ვთქვათ სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლე, რომელსაც გაუჭირდა ამოცანას თავის გართმევა, თავად უკარნახა წინადადება და დააწერინა მხოლოდ. Თუ მაგალითად დავსვამთ შეკითხვას, რომ არის თუ არა ეს თანამონაწილეობა და ჩართულობა, ერთი შეხედვით შეიძლება ვიფიქროთ, რომ არის, რადგან მოსწავლემაც მიიღო ამ პროცესში მონაწილეობა, მაგრამ თუ დავუბრუნდებით ჩემ მიერ ჩამოთვლილ კომპონენტებს და დავსვამთ შეკითხვას, რომ რის სწავლას შეუწყო აი ამ ჩართულობამ ხელი. Შეიძინა თუ არა მოსწავლემ რაიმე ახალი ცოდნა ან მის მიერ თქვა ნასწავლი განიმტკიცა, მივხვდებით, რომ ეს ჩართულობის საუკეთესო ილუსტრაცია არ არის. Да, ახლა რატომ ვლაპარაკობ ამდენ სამაზე, ხომ? მშობლებიც, მასწავლებლებიც ხშირად სწორედ ამაზე ღელავენ, რომ როგორ ჩართონ მოსწავლეები საგაკვეთილო პროცესში ხარისხიანად და ეფექტურად. Да, თუ ჩვენ კარგად არ გვეცოდინება აი ამ ფრაზის ქვეშ, რას გულისხმობთ, შეიძლება რომ მოსწავლის ნებისმიერ მოქმედებას დავარქვათ ჩართულობა, ხო? რომ მან რაღაც გააფერა და ან დაფასთან გამოვიდა, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, მოკლედ ჩემი მთავარი აქცენტი ახლა რაც მინდოდა რომ გამეკეთებინა არის ის რომ ეს არ არის საკმარისი. Да, ახლა რომ ვისაუბროთ იმაზე, რომ რამ შეიძლება შეხელი შეუშალოს, რომ მოსწავლე თანამონაწილე იყოს გაკვეთილზე მიმდინარე პროცესების, ხო? აი, აქ ბუნებრივია, რომ ძალიან მრავალფეროვანი შეიძლება იყოს ჩამონათვალი. გააჩნია მოსწავლეს, გააჩნია მის საჭიროებებს და ძლიერ მხარეებს. თუმცა პრაქტიკა, რასაც აჩვენებს, უმეტეს შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს, რომ ინსტრუქციის გაგებაში არის სირთულე და მოსწავლემ კარგად ვერ გაიგო, რას სთხოვენ. ასევე ეს შეიძლება იყოს ყურადღების სირთულეებთან დაკავშირებული სხვადასხვა ფაქტორები, ხო? მასწავლებელმა და მშობელმაც საკმაოდ, ასე ვთქვათ, დიდი ძალისხმევა უნდა დახარჯოს იმაზე, რომ აღმოაჩინოს რა არის კონკრეტულად, აი ამ კონკრეტული მოსწავლისთვის დამახასიათებელი ეს გამოწვევები, რაც ქმნის ერთგვარ ბარიერს, რომ იყოს ჩართული საგაკვეთილო პროცესში მიზანმიმართულად, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ხო? და შესაბამისად, შემდეგ სწორედ ამ დეტალების გათვალისწინებით დაგეგმოს საგაკვეთილო პროცესი. Თუ მასწავლებელს ეცოდინება, რომ თავარი გამოწვევა არის ყურადღების სირთულეები, ის შესაბამის სტრატეგიას გამოიყენებს, ხო? მაგალითად, კიდევ ერთხელ შეახსენებს მოსწავლეს ინსტრუქციას, ან მასთან პირისპირ კომუნიკაციას დაამყარებს, გამოიყენებს ვიზუალურ მასალას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Რომ შევაჯამოთ ეს საკითხი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩართულობა და თანამონაწილეობა არის მთავარი გამოწვევა, რაც აღელვებს ხოლმე მასწავლებელსაც და მშობელსაც. ამ დროს მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დავაკვირდეთ მოსწავლეს და ზუსტად აღმოვაჩინოთ კონკრეტულად რა ფაქტორებით არის გამოწვეული ის, რომ მას უჭირს საგაკვეთილო პროცესში ჩართულობა და შემდეგ აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით მოხდეს გაკვეთილზე, გაკვეთილის დაგეგმვაც და გაკვეთილის პროცესის განხორციელებაც. შესაძლებელია ახლა მშობელს გაუჩნდეს კითხვა, რომ სად უნდა მოხდეს ამის დოკუმენტირება, ხო? აი ვთქვათ, მასწავლებელმა აღმოაჩინა, რომ მოსწავლეს ყურადღების სირთულე აქვს, ან ინსტრუქციის გაგება უჭირს. Სად უნდა აღნუსხოს ეს მონაცემები და ასევე სად უნდა დაგეგმოს როგორ იმუშავებს, ხო? ჩვენ მეორე ნაწილში სტრატეგიებზე ვილაპარაკებთ, თქვათ, რა შეიძლება მასწავლებელმა გააკეთოს, თუმცა ბუნებრივია, რომ პირველი რითიც უნდა დავიწყოთ, არის ისევ ინდივიდუალური სასწავლო გეგმა, რაზეც მშობლის კივრის შეხვედრების დროს ვიცი რომ დეტალურად იყო საუბარი, თუმცა ჩვენ აქ უფრო მნიშვნელობაზე ვილაპარაკებთ, რომ ინდივიდუალური სასწავლო გეგმა როგორ უნდა იყოს გამოყენებული, ხომ? ზუსტად აი ამ გამოწვევებზე გასამკლავებლად და ჩართულობის გასაზრდელად. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია, ლიკა, დიდი მადლობა, რომ ეს ჩართულობის დეფინიცია ასეთი გარკვევით ნათლად მოგვაწოდეთ და ის, რომ რა არის ეფექტური ჩართულობა, რას ვეძახით, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კარგად გავაცნობიეროთ მშობლის პოზიციიდან იქნება თუ მასწავლებლის. ახლა მაინტერესებს აი ხა ლიკა მახსენა ინდივიდუალური სასწავლო გეგმა და მისი მნიშვნელოვნება. აი, ოლიკო, თუ შეიძლება რომ ვითხრათ, აი უფრო ნათელი რომ გახდეს, რა როლი აქვს ინდივიდუალურ სასწავლო გეგმას განათლების პროცესში? კი,
Первое, что мы говорим, мы бит и товарт хел. Мы добавляем нам китхуитвис. Сенам индивидуалшест алокик мы зависа управе. Да когда видодем сакит хзе, мы дарам делиме ситуитсас ало, ирунфас алокик мы зеут кваро. Мы сарис сакрт волос ган саган мактубат системи смиршему чава боле. Ган требис махрекули рабели документи. Имиствисром астало миахтиос танаме трове ган требис. Мизнебс реалурат. Чан индивидуалури састало гегма, соре дам ирунул састало гегма зиарис дапутнебули, да эз ауцелебот на кавитуали синот. Ра арис дгэс ганетлебис тавари мизани, ром музарди момзадвес сртас рулиц хаура битвис. Танаме дрое ганетлебис умтаврес мизнад саазровно унарчуэвэпс мовиазреп. Эсэрис проблемис гадачри сунари, логикури да шамокмэда битки азровна битсунари, ахал гаре моши да сивцэши адаптации сунари, даму кидапли гадачватлэба битмихэ битсунари реалурат ха, да ауцилэ блат схватак мэдэбэвис гадачри эмпатии сунари. Арис чуэним тавари гаэнтлэ бисмизани да акчтэба пируэли мишнолани китхва рогор ахцэвс ам мизанс мостравле. Биунда кайера симисту, срама мизнам дека мимитес. Масавле биерун улсас ало мизнамс кансхуаве пуликсе битахце. Вента есарис мишналовани фактори. Икидан гамум динари ром мозерте би чейтле баром эртиаса кобриви чгупкиц армамадгенле би икнан мишналовна чейтле байсини кансхуаве бодне нертманетизган. Шесадле плобе бис цоднис, унарчуаве бис атвисе бис темпи, сан сирме бис михет. Он так говорит, что биротрам гаспа больше сделал бы, потому что не может улететь. Хвоста. И мы слышим, что специалисты саган мне требуется чиро, потому что не может улететь. Ма, ирун улетает, а логик мечет, да гибс не ахти, а наутиле бели, а сейчас ало процесси дайдик, можда ганисас прос, сейчас ало шеде гиби реалурат. А мы слышим, что это по индивидуалури сейчас ало гиб, мара царис может улететь. Специалисты сочиняют катализаторы из шедгенили документы. Ромелиц кансасправс может авлиствис индивидуалур составу мизнепс. Мизнес михтавис радкмаунда сходесванайрксет. Конкретули может авлиствис икнеба индивидуалур составу кикмада каму икнеба рокот сахмтванело составу процессис канхорцелабиствис специалисты саганманетрапо сочиняют бискане может авлиствис. Рокурс уже тавидан агнишнет, нишналовани, а ромисе пуцнебодес, а ронул састалог эгмастей, твалистине без мис модхавет. Асеве Мартелия шейдзлеба мостаулис, а михтаулис шедегеби нишналовна шоребули игоз им шесруле, пискан ромелиц, а ронули састалог эгмит мисиасак обриви чгупискан арис, а чгупицвис арис, кансас прули маграм. Нишналовани, а ромасац игивенитани, кондес разац... Лика махнишна да чартули игос процесс, разит тквада шейдзлеба кида виса упрос гаргвалу стратегиебзе да имазе ром чартули унда игос мосцавле им процесси да мизнеби унда кондес индивидуалури састало михедис индивидуалури састало гегмис михедвит гадзерили. Индивидуалури састало гегма унда моицавдес информациас когнитур, эмоциур, академиур, сакнобрив компетенциябзе, интересебзе, социалур, кцевит эмоциур, унаребзе, да, нишналования, ако кавама холод хурабеба, дзлиер мхаребзе, да, им сачироебе биунда кавитвали синот, ромели там мостравле сакс, им истуисрам шемдег да и гегмос процесси, какватис. Идеу райме хомар давамат, Камуна. Ай, ахтема процессы так, как мы вахсенец, да, ай, рогур шейцла, баро, это индивидуалуви сачиробебис, каталисты на бахсенце, ану, упротметас ану. Аутсилла блатунда кавитвали синот мостаулис унареби индивидуалур састалог эгмидан рад саукнышнадзе гароше пасабаунда мохтес когнитури академиури социалури да асе шемдег да шемдег укве биджебат унда чавшалот мостаулис рогор давихмаро амис цармартваши ано магалитат ту мостаулис магалитат акс рецептули анис гагеби циртуле ан процесс вер миқвеба исе да учирс гаикос
რთული ქვეყნებილი წინადადება. უნდა გავაკეთოთ ისე, რომ ჩავშალოთ და დავუყოთ ბიჯება, თან შევამციროთ ერთსაფეხურიანი ინსტრუქციები, უნდა დავიწყოთ. თუ მას აქვს ყურადღების კონცენტრაციის სირთულე და პირობითად 10 წუთის შემდეგ მას უჭირს აქტივობაზე ერთ აქტივობაზე ყურადღების კონცენტრაცია, მაშინ ვცდილობ, რომ შევიმუშავო სტრატეგიები ამასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება გავზარდო ეს ყურადღების კონცენტრაციის დრო და ასე შემდეგ. ანუ ვცდილობ ინდივიდუალურ სასწავლო გეგმიდან და იმ შეფასებებიდან, რაც მაქვს მოცემული, იქიდან ამოვიდე და გამოვიყენო ეს სწავლის პროცესში და გაკვეთილი სტრატეგიებში. მეჩთა მასწავლებლისგანაც და მშობლისგანაც ესეთ კომენტარი გამიგია, რომ კი აქვს ეს შეფასება, სადაც ის უწერია თუ მასზე დაქვს ბავშვს. ანუ ყურადღების კონცენტრაციის ხანგრძლივობა ძალიან შევიწროებული, მეხსიერების პრობლემა, კონკრეტული მეხსიერების ფორმის რაღაც აქვს ძლიერი მხარე, მაგრამ აი ძალიან უჭირთ ხოლმე, ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ, რომ თქვათ ეს აკადემიურ მიზნებთან რაღაცნაირად მივაბათ, ხო, ეს ბავშვის ნიმდით ძლიერი მხარეები და სუსტი მხარეები. აი ეს ორი ერთმანეთთან რო დააკავშირონ, ან ამან რა ინფორმაცია მომცა, თქვათ ცოტათი არ არის ხოლმე ასახული ზოგჯერ ინდივიდუალურ სასწავლო გეგმაში და ეს უბრალოდ რეალობიდან გამომდინარე საჭიროებს ამასაც, რომ თქვათ ეს კოგნიტური პროცესების შეფასება რაღაცნაირად აკადემიურთან რო ძალიან დმაშია და ძალიან მარია, აი ამაზე აქცენტი რაღაცნაირად უფრო მეტი გჭირდება ჩემი აზრით. ანუ როგორც მივხვდი, როგორ დავაკავშიროთ კოგნიტური უნარების შეფასება და პროცესები აკადემიურ უნარებთან და როგორ დაეხმარება, ანუ მასწავლებლისთვის რჩევები, ასე ვთქვათ, როგორ გაიგოს, როგორ დაეხმარება კოგნიტური უნარების ცოდნა იმაში, რომ აკადემიურ უნარები წინ წაწიოს და გადადგას ნაბიჯები, ხა? ეს ყველა საჭირო შემთხვევაში ვერ გამიგო. თქვა თქმა უნდა, მაგრამ აი უბრალოდ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და რომ ეს მართლა სასარგებლო ინფორმაციაა, რომელიც თქვა ბავშვის შესახებ შეფასების საფუძველზე გვაქვს მოცემული და აუცილებლად აკადემიური მიზნები, რომელიც ეფუძნება ეროვნულ სასწავლო გეგმას, უნდა ითვალისწინებდეს ბავშვის ამ ძლიერ და სუსტ მხარეებსაც და ეს ძლიერი და სუსტი მხარეები სწორედაც მოცემული გვაქვს ამ შეფასებაში, ხო? აი ძლიერი, როდესაც ჩვენ შეფასებას ვეცნობთ ხოლმე კოგნიტურ შეფასებას არის და აკადემიური შეფასებაც მულტიდისციპლინური გუნდის დასკვნის შემდეგ, მაგრამ შემდეგ უკვე ხორციელდება თვითონ საგნის მასწავლებლის მიერ შეფასება მოსწავლის საგნობრივად და თუ მას სურს, ანუ როგორ დავეხმაროთ, რომ კოგნიტური უნარები დავაკავშიროთ აკადემიურთან, მაგალითად პირობითად რო ავიღოთ ყურადღების კონცენტრაციის სირთულე ისევ და ისევ, თუ შეფასებაში წერია, რომ მოსწავლეს აქვს ყურადღების კონცენტრაციის სირთულე, მაშინ დავიწყოთ ისეთი აქტივობებით, რომელიც ამ ყურადღების კონცენტრაციაში დაეხმარება ამ მოსწავლეს. თუ მაქვს სირთულე იმასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ანუ ეს ხო ყურადღების კონცენტრაციის სირთულე, როდესაც მაგ ეს ხო მოქმედებს აკადემიურ უნარების სირთულეებზეც, ხო? ის რომ დახმარება, ვთქვათ, რომ აი პირობითად დავსვათ ვისეთ ადგილას, რომ პირობითად დაეხმარეთ ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვეთ საფეხურებს, მაშინვე მიეთით უკავშირი შესრულებაზე, როგორ განახორციელა, როგორც კი დაასრულა ერთი მოქმედება, როგორ განახორციელა ეს და უკავშირი დაუბრუნოთ. იყავით მაქსიმალურად კონკრეტულები ინსტრუქციის დროს, ვერბალური მითითებების სას, როდესაც ჩვენ ვესაუბრებით, აუცილებელია ასევე ვაჩვენოთ, რას ვითხოვთ. შეიძლება ვერბალურად ვერ გაიგოს ჩვენმა მოსწავლემ რას ვითხოვთ მისგან და ამ დროს მოქმედებით აღვხსნათ ის პროცესები, რასაც ვესაუბრებით. შეგვიძლია გამოვიყენოთ მრავალფეროვანი მასალა, ნაცვლად მხოლოდ ფოტოების ჩვენებებისა, მიეცით ბავშვს რეალური ობიექტებით მანიპულირების საშუალება, მარტო ეს არ იყოს ციგნში ნანახი გარკვეული ილუსტრაციები, არამედ ეს ობიექტები ობიექტებს შეეხოს, აღიქვას და გამოიყენოს. ეს ბიჯები არის მნიშვნელოვანი, რომ ასევე შეგვიძლია დავყოთ გარკვეული აქტივობები ბიჯებად იმისთვის, რომ მოსწავლემ შეძლოს ვიზუალური, ანუ ვიზუალიზირება მოახდინოთ ამ აქტივობებისა, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვეს და ეს მას დაეხმაროს, რომ მაგალითად ერთი ნაბიჯი გავაკეთე და დავასრულე, შემდეგ მეორე აქტივობის დროს ისევ მოწყვიან სურათ ვიზუალურს რა უნდა განვახორციელო და ასე დავეხმაროთ ბავშვს სხვადასხვა შოველ, იგივეს უნდა აკეთებდეს, რაც თქვათ
ეს იგივეს თუ რეალურად მოსწავლეს ეს ეხმარება რომ დავიდეს წინ და გადადგას ეს ნაბიჯები რომელიც მასწავლებელმა განახორციელა კლასში და თუ ამას ვერ ახორციელებს სახლში მაგალითად კლასში განახორციელა ეს აქტივობა მაგრამ ვერ განახორციელა სახლში ამ შემთხვევაში კი მშობლები თანხმოდრაში უნდა იყოს მასწავლებელთან და უნდა განახორციელონ ერთი და იგივე აქტივობა და ერთი და იგივე პრინციპით და პროცედურებით უნდა წავიდნენ იმიტომ რომ არა მარტო სპეციალური მასწავლებელი არა მარტო მშობელი არამედ საქმის მასწავლებელიც როდესაც ჩართულია და ერთობლივი ძალებით ერთი სისტემით მიდიან რა თქმა უნდა ამას უფრო დიდი შედეგი აქვს ვიდრე ცალსახად მაგალითად სახლში რაღაცას აკეთებს და ყველაში არა ამას ეს ცოტა ისეთ საკითხია მე მგონი საჭიროებს დაშლას მშობლის ჩართულობა და ამაზე კიდევ ვისაუბროთ მოგვიანებით. მანამდე აი ლიკა ძალიან ზოგად სტრატეგიებს ხომ ვერ გვეტყოდით ისეთ რაც მასწავლებელმა უნდა გამოიყენოს საკონკრეტო პროცესში, აი დაგეგმვისას, დაფუძნების პროცესის დაგეგმვისას. აი თუ ახლა ჩვენ ესე ძალიან დაწვრილებით ვერ ჩამოვთვლით ყველაფერს, მაგრამ აი რას მიაქციოს ყურადღება? აი ჩვენც რომ ფიქრობდით ამ თემაზე და ბუნებრივია სტრატეგიების და მიდგომების ძალიან ბევრი რაოფერონება არსებობს და ეს შეიძლება მასწავლებლებისთვის ძალიან კარგად არის ნაცნობი. ამიტომ შევჯერდით რომ ყურადღება გაგვემახვილებინა ისეთ საკითხზე, იმ სტრატეგიებზე, რისი გამოყენებაც რეალურად ნებისმიერ მოსწავლეს, რომელიც გაკვეთილზე არის, ყველასთვის იქნება სასარგებლო, ასე რომ ვთქვათ. პრინციპში მე შეიძლება რაღაცნაირად შევაჯამო ოლიკოს მიერ ნათქვამი მაგალითები, რაზეც ოლიკო საუბრობდა და სამი, ასე ვთქვათ, სამ მნიშვნელოვან ასპექტზე გავაკეთო ყურადღება. გავამახვილო ყურადღება. პირველი ეს არის სტრატეგია იმის შესახებ, რომ სწავლის პროცესში არ აქვს მნიშვნელობა ეს მშობელი იქნება თუ მასწავლებელი. მასალების, ინფორმაციის, მიწოდების მრავალფეროვანი გზების გამოყენება და ეს რას ნიშნავს? რომ როდესაც ჩვენ მაგალითად პირობითად არის, გვინდა რომ რწილი და ჭიანჭველა წავუკითხოთ მოსწავლეს და ეს არის ჩვენი გაკვეთილი, ხო? როგორ მივაწუდით ამ ინფორმაციას? ჩვენ წავუკითხავთ და მოისმენს მხოლოდ, თუ შეიძლება გაჩვენო ანიმაციაც რწელზე და ჭიანჭველაზე? შეიძლება მან წაიკითხოს ნაწილი მეწავუკითხო, ანუ ნახეთ უკვე ბევრი სხვადასხვა არხი შემოდის ინფორმაციის მიღების, რომ ერთია შემიძლია შევხედო და ვიზუალურად მომეწოდება ინფორმაცია, მეორეა რომ ვისმენ და უკვე სმენით მომეწოდება ინფორმაცია და ესე შეიძლება გავაგრძელოთ. შეიძლება გამოძერწილი მქონდეს რწილი და ჭიანჭველის პერსონაჟები, გავათამაშო ის და ბავშვს თქვათ იმის შესაძლებლობა ჰქონდეს მოსწავლეს, რომ რწილი და ჭიანჭველის ასე ვთქვათ მოთხრობაში არსებული სხვადასხვა ნაწილები შეიგრძნოს კიდეც მაგალითად მდინარე, ხო, თუ ესეთი რაღაც მექნება გაკეთებული. ასევე კიდევერთხელ მინდა მაინც ყურადღება გავამახვილო, რომ ინფორმაციის მიწოდების მრავალფეროვანი გზა არის ძალიან უნივერსალური სტრატეგია, რომელიც ეფექტურია ყველასთვის, ჩვენთვისაც, ზრდასრულებისთვისაც. ბუნებრივია უფრო კარგად აღვიქვამთ და გავიგებთ ინფორმაციას, თუ მას სხვადასხვანაირი გზით მივიღებთ, ხო? ამიტომ თუ მაგალითად მასწავლებელი და მშობელი ერთად მსჯელობენ, რომ პირობითად რატომ ვერ ერთვება ბავშვი საგაკვეთილო პროცესში, აი მაგალითად როდესაც მასწავლებელი გაკვეთილს ხსნის, ვერ ერთვება თქვათ ყურადღებით ამ პროცესში, შეიძლება დავიწყოთ იმაზე ფიქრი, რომ კიდევ დამატებით რისი შემოტანა შეიძლება გაკვეთილზე, რაც მის თქვათ ჩართულობას გაზრდის და ეს შეიძლება იყოს ძალიან მარტივად პროექტორით ჩვენება სლაიდების იმავე შინაარსიც, რასაც მასწავლებელი ხსნის, ან რაიმე ისეთი მასალის შემოტანა, რასაც მოსწავლე შეეხება. მეორე ნაწილი, ანუ რომ გადავიდეთ ვთქვათ ინფორმაციის მიწოდების მრავალფეროვნებიდან, ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე სიტყვა მრავალფეროვნება უნდა ვახსენოთ, თუმცა უფრო მოსწავლის პერსპექტივიდან ვაძლევთ თუ არა ბავშვებს იმის შესაძლებლობას, რომ თავისი ცოდნა გამოამჟღავნონ სხვადასხვა გზით. მოყვეს, დაწეროს, დახატოს, აწყოს პრეზენტაცია, გამოძერწოს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო?
ეს ერთი მხრივ მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ თუ მე ვიცი რა არის მოსწავლის ძლიერი მხარე, ბუნებრივია ვცდილობ, რომ სწორედ ამ გზით ვთხოვო, რომ თავისი ცოდნა გამოხატოს და გარდა ამისა, თუ ისედაც ვაძლევ იმის შესაძლებლობას, რომ თავისი ცოდნის დემონსტრირება ბევრნაირი გზით სცადოს, ეს მეც უფრო ვწმუნდები და კარგად შემიძლია დავინახო და შევაფასო მოსწავლის მიღწევები. Ანუ კიდევ ერთხელ რო გავუსვათ ხაზი, ორ რაღაცაზე ვისაუბრეთ. ერთი ეს არის, რომ მრავალფეროვანი იყოს, რაც შეიძლება ის გზები, როგორაც ჩვენ ინფორმაციას ვაწვდით მოსწავლეს და ინფორმაციაში გულისხმობ მასალებსაც, თემასაც, რესურსებსაც და ასე შემდეგ, და ასევე მრავალფეროვანი იყოს ის გზები, რა გზებითაც თავად მოსწავლეს შეუძლია, რომ შემდეგ აი ამაზე გვიპასუხოს. Да მესამე არავითარ შემთხვევაში არ მინდა გამომრჩეს არის мотиваციის მრავალფეროვანი გზების ძიება. ბუნებრივია, რომ мотиваციის ასე ვთქვათ თეორიებში ადრე ძირითადად დამკვიდრებული იყო ხოლმე ესეთი მოსაზრება, რომ რაც ისედაც მაინტერესებს, აი ამაზე ვარ მოტივირებული და შემდეგ ბევრს ასე ვთქვათ უფრო ჩართული ვარ, უფრო მეც ვშრომობ და ვაღწევ წარმატებას. თუმცა დღეისათვის, ასე ვთქვათ, ცოტა უკუმიმართულებითი აზრიც არის გაჩენილი, რომელიც ასევე ძალიან საინტერესოა, რომ შეიძლება პირველ ეტაპზე, როცა რაღაც ამოცანა ჩემთვის ახალი, არ ვიცი, პირობითად ვსწავლობ კითხვას. და ჩემთვის ცოტათი რთულია ეს ყველაფერი, რთული იყოს მოსწავლეების мотиваციის შენარჩუნება, ხო? ბუნებრივია, როცა რაღაცა შეში მჭირდება, რომ დიდი ძალისხმევა ჩავდო, ცოტა ჩემთვის რთულია, შეიძლება რომ აი რაღაცა ხა მუდმივად შინაგანად мотиვირებული არ ვიყო, რომ ბევრი ვიკითხო. მაგრამ კვლევებიც და პრაქტიკაც აჩვენებს იმას, რომ თუ მაგალითად უფრო სიმშობელიან მასწავლებელი საკმარის დახმარებას უწევს მოსწავლეებს, აი ეს ცოტა შედარებით რთულ გამოწვევებთან მუშაობის დროს, რაც მათთვის ასე ვთქვათ გარკვეულ ძალისხმევას საჭიროებს და შემდეგ ასევე ცდილობს იმას, რომ მოსწავლესაც გააცნობიერებინოს და დაანახოს თავისი პროგრესი, ის ამის შედეგადაც შეიძლება გაიზარდოს мотиваცია. Ано, мартиват, რომ ვთქვათ, мотиваციას შეიძლება ბევრი წყარო ჰქონდეს, რის გამოც მე უფრო მეტად ვიყო ჩართული, უფრო მეტად მინდოდეს მივიღო მონაწილეობა სხვადასხვა აქტივობებში თუ სხვადასხვა პროცესებში და მასწავლებლის და მშობლის ამოცანაც არის, რომ აი мотиваციის სხვადასხვა წყაროები ეძებონ, ხო? ეხლა ძალიან ცოტა ხნით რაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება. ჩვენ ხშირად მაგალითად სკოლაში რასაც ვხედავთ არის ხოლმე გარეგანი განმამტკიცებლების გამოყენება განსაკუთრებით დაწყებით კლასში, რომ ეხლა გამიკეთე ეს აქტივობა და შენ მიიღებ ერთ რაღაცა smiles დაფაზე, ხო? ცხადია, ესეც არის ერთ-ერთი გზა იმისთვის, თუ ეს ბავშვისთვის სახალისოა, საინტერესოა და ასევე იცის ამ smile-ების დაგროვებას, რა შეიძლება მოყვეს, თუმცა რაღაც პერიოდის გასვლის შემდეგ მშობელიც და მასწავლებელიც ამბობს, რომ აი ეს არ ამართლებს. Да, ბუნებრივია არ გაამართლებს, როდესაც ჩვენ მხოლოდ ერთ-ერთ მექანიზმზე ვართ დამოკიდებული და მხოლოდ ერთი სტრატეგიით გვინდა, რომ მოსწავლეების мотиваცია შევინარჩუნოთ, ხო? რაღაც პერიოდის გასვლის შემდეგ ეს შეიძლება მოსწავლისთვის უკვე აღარ იყოს იმდენად საინტერესო და მამოტივირებელი, როგორც იყო თავის დროზე. შესაბამისად, აქაც უნდა დავუბრუნდე ისევ ამ სიტყვას, რასაც ბევრჯერ ვახსენებ, მრავალფეროვნებას. აქაც არის მნიშვნელოვანი, რომ შევთავაზოთ მოსწავლეებს, მოსწავლეებისთვის შევქმნათ ისეთი გარემო, სადაც მათ მრავალფეროვანი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობები აქვთ მათი мотиваციის გასაზრდელად. ეს შეიძლება იყოს როგორც ესეთი რაღაც გარეგანი განმამტკიცებელი ვიზუალური, ასევე შეიძლება იყოს სოციალური განმამტკიცებელიც, რომ შევაქო ან უფრო კარგია თუ წავახალისებ და წახალისებაში იმას გულისხმობთ, რომ კონკრეტულად ვაჩვენებ რა გამოუვიდა კარგად, რას გაართვა თავი წარმატებულად და ასე შემდეგ. ასევე ეს შეიძლება იყოს აქტივობები, რომ რა აქტივობები განვახორციელოთ ერთად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ რომ შევაჯამოთ, მე ვფიქრობ, რომ ის გასათვალისწინებელი საკითხია
მართლა მშობლებისთვისაც, მასწავლებლებისთვის და ნებისმიერი ადამიანისთვის, ვისაც ბავშვთან ან მოსწავლესთან უწევს შეხება, რომ აი ამ კუთხით უნდა ვიფიქროთ, რომ როგორ იყოს ჩემი გაკვეთილი ან ჩემი მუშაობა მრავალფეროვანი, მრავალფეროვანი მასალებით, მრავალფეროვანი ინსტრუქციებით, როგორ ჩავრთო სხვადასხვა შეგრძნების органо, ам სწავლების პროცესში, როგორიც არის მხედველობა, სმენა, ყნოსვა, შეხება და ასე შემდეგ და ასევე დავაკვირდე მოსწავლეს, მოსწავლის ინტერესებს და შევძლო რომ ვიფიქრო ყოველ შემთხვევაში ამაში, რომ როგორ გავზარდო მისი мотиваცია და როგორ ხო. კი, იმიტომ რომ თუ მაგალითად мотиваციაზე არ ვზრუნავ, რაღაც მომენტში შესაძლებელია, რომ მოსწავლე იყოს ჩართული საგაკვეთილო პროცესში და ასრულებდეს მასწავლებლის ინსტრუქციებს. ხშირად მინახავს სკოლებში და საკუთარ პრაქტიკაშიც ესეთი გამოცდილება, მაგრამ თუ რაღაც ძალისხმევა არ არის ჩადებული იმაში, რომ შევნარჩუნდეს მოსწავლის мотиваცია, ხშირად არის ხოლმე ზუსტად ესეთი შემთხვევები, რომ რაღაც მომენტის შემდეგ იკარგება ეს რაღაცა შინაგანი სურვილი, რომ კიდევ უფრო მეტი გავაკეთო, ან ისე ვიყო ჩართული, როგორც ვიყავი. და კიდე ერთ რაღაცასაც დავამატებ, პარალელურად მინდა რომ ბევრი რაღაც თქვა და აზრებიც მომდის. შეიძლება ახლა მშობელს მაგალითად ესეთი შეკითხვა გაუჩნდეს, რომ გაკვეთილის განმავლობაში ბავშვი თავისი შვილი, ანუ მუდმივად ესე უნდა იყოს, რაღაც გაფაციცებული უსმენდეს მასწავლებელს, ყველაფერში იღებდეს მონაწილეობას, ანუ ეს არის თუ არა, ეს მოლოდინი უნდა გქონდეს თუ არა. ხო, შეიძლება გაუჩნდეს ესეთი კითხვა, რომ კარგი გაკვეთილი ან ხარისხიანი ჩართულობა ამას ნიშნავს, რომ თქვა გაკვეთილის განმავლობაში 30 წუთი თუ მიმდინარეობს, 30-ივე წუთის განმავლობაში ესე უნდა იყოს. ხადია ესე არ არის და ესე ვერ იქნება. ჩვენ თავებიც რომ წარმოვიდგინოთ, რაღაც მომენტში გჭირდება რომ უბრალოდ ცოტახანი ამოვისუნთქოთ და ყოველთვის ისეთი, თქვა, ენთუზიაზმით და ინტერესით ვერ ვიქნებით ყველა მომენტში, ყველა წუთში და ყველა წამში ჩართული, ხო? პირიქით, მასწავლებელმაც უნდა მისცეს მოსწავლეს ამოსუნთქვის შესაძლებლობა გაკვეთილზე. აქ თავი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ მისი ჩართულობა არის თუ არა მიზანმიმართული, მიზნობრივი, ეხმარება თუ არა განვითარებაში და ხარისხი უფრო არის მნიშვნელოვანი, ვიდრე მაგალითად დროის ხანგრძლივობა ან რაოდენობა, ხო? ამიტომ ისეც მგონია რომ მშობლებისთვის იქნება საინტერესო, რომ ეს მოლოდინი წესით და რიგით არ არის, ასე ვთქვათ, თვალ სწორი, რომ ყველა ან თელი გაკვეთილის განმავლობაში არც ერთი წამი არ უნდა იყოს ისეთი, რომ უბრალოდ აღრიცხვაც რთულია, რომ როდესაც შეიძლება ბავშვი უყურებს მასწავლებელს ან იმ მასალას, რასაც მასწავლელი წარადგენს, ჩვენ შეიძლება ამით შემოვიფარგლოთ და ვთქვათ, რომ კი ჩართულია ან კონცენტრირებულია და რეალურად ყურადღებას რხევადობა ახასიათებს და ან ვერც გავზომოთ მაგალითად ის უფრო მეტად არის ჩართული თუ ის, რომელსაც პირობითად ესეთი მიძინებული პოზა აქვს და თვალით კონტაქტი გადააქვს თქვათ მასწავლებლიდან აუდიტორიაზე, ხო? ანუ გაზომოვადით ცოტათი გარეშეგალისთვის ძნელი. მასწავლებლებს მაგალითად ხშირად ამბობენ, რომ აი რომ გონია თუ სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლეებზეც და არ აქვს მნიშვნელობა როგორ მოსწავლეზე, მაგრამ აი ამბობენ ხოლმე, რომ აი რომ გონია, რომ ეხლა არ მისმენდა, უცებ მე აღმომიჩენია, რომ ის რა პროცესებიც ხდებოდა, თურმე ძალიან მშვენივრადაც ისმენდა. ანუ მანდამაინც ინდიკატორი ის, რომ მასწავლებელს პოსტაგიდას დათანა ინდიკატორი იმის, რომ მოსწავლე არის ჩართული. მაგრამ ახლა შეიძლება ეს შეკითხვაც გაჩნდეს, რომ მაშინ აი როგორ უნდა მივხვდეთ, ხო, რომ მოსწავლე ნამდვილად არის თუ არა ჩართული. ამისთვისაც მასწავლებელი რას აკეთებს ხოლმე? გზა და გზა. ან შეიძლება მშობელიც, როცა ბავშვთან უშუალოდ მუშაობს, ამოწმებს რაღაც პერიოდების მერე, თქვათ, რაღაც მიუბრუნდება და უსვამს შეკითხვას, ან რაღაც პერიოდულობით, ასე თქვათ, ცდილობს რომ დარწმუნდეს იმაში, რომ აქ არის ეს ჩვენი მოსწავლეს ისეთი დავალება, სადაც ის მოსმენილი ცოდნა გამოადგება, ხო, და ნახოთ, რა როგორ შემოსწრებას ამ ცოდნას. რა შეიძლება ზუსტად ესეთი ტიპის და სხვა ის კილიკა, აი ეს ყურადღებაზე
ბევრი ვილაპარაკეთ და ესეთი კითხვა შემოსული ოღონდ მინდა რომ ოლიკოს მივმართო. ანუ ბავშვს აქვს დიაგნოზი არ აქვსო, მაგრამ უჭირს ყურადღების კონცენტრაცია და ითქვა თუ არა ეს სპეციალური საგანთქმული საჭიროების ხონე პირადო. ოლიკოს მიმართავ, იმიტომ რომ ოლიკო არის ის პირი, რომელიც ჩართულია მოსწავლის შეფასების პროცესში და სპეციალური საგანთქმული საჭიროების სტატუსის განსაზღვრას ახდენს სწორედაც. იქნებ ამ კითხვაზე პასუხის შემდეგ, ანუ ძალიან მოკლედ რომ ჩავეხოთ ეს როგორ ხდება და ამ კითხვაზე პასუხის შემდეგ იქნება რეცის დავაზუსტოთ, რომ რატომ არის საჭირო, რომ მაგალითად რატომ ვაკეთებთ ამ შეფასებას და რატომ გვინდა რომ ვიცოდეთ მოსწავლის შესახებ ძალიან დაწვრილებითი ინფორმაცია. კი ბატონო, პირველ რიგში კითხვაზე გავცემ პასუხს. ანუ კარგი კითხვაა, იმიტომ რომ ხშირად არის, როდესაც ჩოპელი მოდის და უფრო სწორედ არ მოდის, უბრალოდ ინფორმაცია მოდის ჩვენამდე, რომ ბავშვს დიაგნოზი არ აქვს და შესაბამისად არ შემომიტანია შეფასებაზე და სასტუსის მინიჭებაზე საფუძველი. არ არის აუცილებელი, რომ ბავშვს ჰქონდეს სტატუსი, დიაგნოზი გარკვეული და ფორმა 100-ით მოვიდეს. როდესაც მოსწავლეს ვაფასებთ და შეფასების პროცესში მაგალითად ახლა რა კითხვაც დასვით, რომ ყურადღების კონცენტრაცია ითვლება თუ არა სტატუსად, ყურადღების კონცენტრაცია კი არა, უშუალოდ ბავშვის შეფასება მიმდინარეობს და შეფასების პროცესში ყურადღების კონცენტრაციას ალსახად მარტო ხო ვერ ავიღებ. ყურადღების კონცენტრაცია რას იწვევს? აკადემიური უნარების ჩამორჩენა შეიძლება მასთან მოყვეს. შეიძლება ყურადღების პერიოდში უბრალოდ მოსწავლე ძალიან მოუსვენარია და ვერ ჩდება ერთ ადგილას და ეს გაკვეთილის პროცესში ძალიან დიდ სირთულეს წარმოადგენდეს. შესაბამისად, ამ პუნქტების შემდეგ, როდესაც ჩვენ შევაფასებთ მოსწავლეს და იქ არა მარტო ყურადღების კონცენტრაციის სირთულე აღმოჩნდება, იმიტომ რომ ცალსახად ესე არ არის ხოლმე, რომ გარკვეულ მარტო ერთ უნარში არის გარკვეული რაღაცა სირთულე. თუ მოსწავლეს ნამდვილად უჭირს ყურადღების კონცენტრაცია, თუ მოსწავლისთვის სირთულეს წარმოადგენს გაკვეთილის პროცესზე დასწრება, თუ მოსწავლესთვის სირთულეს წარმოადგენს ერთ აქტივობაზე ყურადღების დათმობა 10 წუთის განმავლობაში, 15 წუთის განმავლობაში და შემდეგ უკვე დგება და შეუძლია რომ გაკვეთილი ჩაშალოს, თუ შეუძლია რომ ადგეს და გავიდეს ოთახიდან და ასე შემდეგ. ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს ძალიან ბევრი ესეთი кейსი, სადაც სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე სტატუსს ვანიჭებთ. ანუ მშობლებს მინდა მიმართოთ, რომ არასდროს არ იკითხოთ, რომ თუ დიაგნოზი არ არის, ეს არ ნიშნავს, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ სტატუსი არ მოგენიჭებათ. ამის გარდა, ამ დიაგნოზების გარდა, სხვა ძალიან ბევრი სირთულე ახასიათებს მოსწავლეს: ადაპტაციის სირთულე, აღქმის სირთულე, ვიზუალურ სივრცითი უნარების პრობლემები, მეტყველების სირთულე. ძალიან ხშირია, როდესაც ეს სამო სტატუსი, როდესაც სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე სტატუსი მიგვინიჭებია მოსწავლეებისთვის, რომელსაც მეტყველების სირთულეები და შეფერხება აქვთ. ამიტომ ესეც ცალსახად რაღაცა უნარში პრობლემა მაქვს და ამის გამო სტატუსი შეიძლება მივანიჭო, თუ არა, არა. ჯერ უნდა შეფასდეს და გავარკვევთ ამის მიხედვით და აუცილებლად ეს რიგ შემთხვევებში სტატუსი ენიჭება მოსწავლეებს დიაგნოზის გარეშეც. რაც შეეხება იმას მეორე კითხვასთან დაკავშირებით, ინდივიდუალური საჭიროებები როგორ უნდა, ანუ ძლიერი მხარეები როგორ უნდა გამოვიყენო პროცესის დაგმისა და მიმდინარეობის დროს, ლიკამ ამაზე საკმაოდ კარგად და ცვლად ისაუბრა რაღაცა დეტალები, რომ ძლიერი მხარეები რამდენად მნიშვნელოვანია და როგორ უნდა იყოს ჩართული პროცესებში მოსწავლე, მაგრამ კიდევ ერთი რამე მინდა აქ აღვნიშნო, რომ როდესაც ჩვენ მოსწავლეებს ვაფასებთ, დისციპლინური გუნდი როცა მასწავლეს აფასებს, აღნიშნავთ ხშირად, რომ სპეციალურმა მასწავლებელმა უნდა წაიკითხოს ეს დასკვნა, საგნის მასწავლებელმა უნდა წაიკითხოს ეს დასკვნა და გაეცნოს. მაგრამ გვავიწყდება, რომ მნიშვნელოვანი რგოლი არის მშობელი. მშობელი უნდა გაეცნოს პირველ რიგში ამ დასკვნას და სწორედ იქ ამოიკითხოს მისი შვილის შეფასებაში ძლიერი და სუსტი მხარეები და რატომ დავიწყე აქედან. როდესაც ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით, როდესაც მშობელი კითხულობს შვილის დასკვნას, შეფასების დასკვნას, პირველი რა კითხვაც უჩნდება: სადა აქვს სირთულე და სად სჭირდება ჩემი დახმარება. ნაკლებად ახდენენ ხოლმე აქცენტირებას ძლიერ მხარეებზე. ხშირად არის აქცენტი ყოველთვის სუსტ მხარეებზე, სუსტ
მიმართულებებზე და შემდეგ მასწავლებლებთან და სპეციალურ მასწავლებლებთან ერთად მიდიან ანუ ახორციელებენ ამ სუსტ მხარეებზე უფრო მეტ ყურადღებას და ავიწყდებათ მოსწავლის ძლიერი მხარეები. შესაბამისად ეს არის მთავარი რაც მინდოდა ხა ლიკას შემდეგ დამომატებინა რომ ძლიერი მხარეები გვაძლევენ შესაძლებლობას იმისა რომ მოსწავლე უფრო ჩართული იყოს პროცესში და არა ის რომ სუსტ მხარეში მოდი აქ სირთულე და მე აქ დავეხმარები როგორც მშობელი, როგორც მასწავლებელი და როგორც პედაგოგი. ყოველთვის ვახდენთ აქცენტირებას სუსტ მხარეებზე და ეს ძალიან ცუდია. ეს უგდებს მოტივაციას, სწორედ იმას, რაზეც ილაპარაკა ლიკამ, რომ მოტივაცია საიდან მოდის? იმ ძლიერი მხარეებიდან, რაც მე მაქვს, აქ მიჩნდება მოტივაცია და ამას შემდეგ დავეხმაროთ მოსწავლეს პირველ რიგში. სულ ყოფილად თუ გავეცი ჩვენი მსმენელის კითხვას ყურადღების კონცენტრაციაზე იმედია. აქ არ იყო დაკონკრეტებული რომ აი ბავშვს დიაგნოზი, მაგრამ ყურადღების კონცენტრაცია ბავშვს რა ვიცი ხა დავამატებ, იმიტომ რომ შეიძლება ბავშვი 4 წლის არის და ძალიან ბევრ მოთხოვნასაც მიწავუყენებ ხო? ანუ ა 4 წლის არის? აა ზოგად რომ ზოგჯერ თუ ეს არის მაგალითად ბაღის ასაკის ბავშვი შეიძლება რა თქმა უნდა ტოლერანტული ვიყოთ ყურადღების კონცენტრაცია. რა თქმა უნდა. არსებობა და 6 წლიდან უკვე როდესაც ხდება ფუნქციურადაც, ასე ვთქვათ, თავის ტვინის კონკრეტული უნების უფრო მეტად მომზადება, რომ ბავშვი კონცენტრირება, ნებელობითი აქტივობების შესრულება, ხო, ანუ ის რაც ვთქვათ, შეიძლება არ მოდის შინაგანი мотиваციით, რაზეც ლიკა მისაუბრა, მაგრამ რაღაცა ძალისხმევით ვაკეთებთ, ხო? ანუ როდესაც ეს სტრუქტურები ვითარდება, ყურადღებაც იხვეწება და ვითარდება, მაგრამ თუ ვთქვათ, მოხდა ისა, რომ ბავშვი სკოლაში დადის და თანატოლებთან შედარებით ხატული პრობლემა აქვს და როგორც სკოლისტომ ძალიან დეტალურად აღნიშნა, რა ვიცი ხან დავალების ბოლომდე მიყვანის პრობლემა აქვს, ხან ერთები რჩება ასე შემდეგ, ხო? ეს სავარაუდოდ სხვა პროცესებზეც აისახება, ხო? მე ვაჯამებ ახლა ოლიკოს ნათქვამს და ვიქრომ ეს არის მხოლოდ ერთი რაღაცა ისეთი დეტალი, რომელსაც ზეიგნორება და უკეთებს და არ ღირს ამაზე რეაგირება. ნამდვილად საჭიროა რომ შევიმჩნიოთ და შევიმჩნიოთ არა მხოლოდ ის რა პრობლემა აქვს, არამედ ისიც რა არის მისი ძლიერი მხარე, იმიტომ რომ ჩვენ ძლიერ მხარეზე დაფუძნებით ასე ვთქვათ, მინარჩუნებთ მოსწავლეს, რომ მასწავლოთ ეფექტურად, ხო? ნამდვილად. ლიკა, აი ბულოს ვერი ოლიკომაც ახსენა, მაინც მშობლის კივრია ეს და ჩვენ მინდა რომ ესეც შემაჯამებელი აქცენტი გავაკეთოთ მშობლის როლზე. აი ეს რა როლი ენიჭება მშობელს მაგალითად, რომ და მის ჩართულობას, რომ ბავშვისთვის რაღაცა ეფექტური სტრატეგიები შეირჩეს. კი ბატონო, რეალურად ჩემთვის ეს ძალიან საყვარელი საკითხი არის და საყვარელი თემა და შეიძლება რეალურად ეს ცალკე მთელი ჩართვა ამას დაეთმოს, რომ მშობლებთან ურთიერთობას, მშობლებთან თანამშრომლობას და ასევე მშობლების ჩართულობასაც სასწავლო პროცესში. თუმცა პირველ რიგში სანამ იმაზე ვლაპარაკებ, რატომ არის მნიშვნელოვანი, ერთი პატარა ასე ვთქვათ მესიჯი მინდა გავაჟღერო უფრო მასწავლებლებისთვის ან სპეციალისტებისთვის, რომ ჩვენი ასე ვთქვათ პასუხისმგებლობაც და ჩვენი ბალდებულებაც არის ის, რომ ჩვენ ვეცადოთ მშობლების ჩართვას აი ამ პროცესებში. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენ არ უნდა ველოდებოდეთ მშობლების ინიციატივას, იმასთან დაკავშირებით, რომ მის შულზე ჰქონდეს სრულყოფილი ინფორმაცია, იმ პროცესებზე ფლობდეს სრულყოფილად ინფორმაციას, რა პროცესებშიც არის ჩართული მისი შვილი. და ასევე მშობლები მნიშვნელოვანია აღვიქვათ, როგორც ჩვენი თანამოაზრეები ბავშვებთან მუშაობის დროს. და რატომ? მშობლები ფლობენ ძალიან ღირებულ და ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას თავიანთი შვილების შესახებ. მათი დაბადების დღიდან იმ მომენტამდე რა ასაკშიც არის ბავშვი. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ვლაპარაკეთ, რომ აი სასურველია ვიცოდეთ, როგორ უფრო უკეთესად აღიქვამს ბავშვი, როგორ უკეთესად სწავლობს, რა აინტერესებს, ცხადია დაკვირვების პროცესში ეს დეტალები შესაძლებელია მასწავლებელმაც თავად აღმოაჩინოს, მაგრამ როდესაც ჩვენ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ მშობლისგან პირველივე დღეებიდანვე მივიღოთ ინფორმაცია ამის შესახებ,
ფიქრობ, რომ არაგონებრულია ჩვენ დავკარგოთ დრო ამის აღმოჩენაში, რაც ისედაც მარტივად შეუძლია მშობელს გითხრას, რომ აი ის არის მისი ძლიერი მხარე, აი ეს აინტერესებს და მე ჩემი დაკვირვებით ის კარგად გამოსდის, ამაში ესეთი ტიპის დახმარება სჭირდება. ეხლა მშობლების ნაწილზე რომ ვისაუბროთ, ყველა იმ პროცესში, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობდით, მშობლებს აქვთ უფლება და არა მარტო უფლება, ძალიან მნიშვნელოვანი და საჭიროა, რომ ისინი იყვნენ ჩართული დაწყებული ინდივიდუალური სასწავლო გეგმის შექმნიდან და ასევე შეფასების პროცესის შედეგების გაცნობიდან, დამთავრებული ყოველდღიურად სკოლაში მისვლის დროს სწავლებელთან კომუნიკაციის დამყარებით დამთავრებული, რომ როგორ ჩაიარა, ასე ვთქვათ, ამ დღემ, ხო? ხშირად, ასე ვთქვათ, მშობლები უმეტესად მაინც სკოლის სპეციალისტებთან უფრო აქტიურ კომუნიკაციაში არიან. ცხადია, ყველაზე არ საუბრობ, თუმცა აი ხშირ შემთხვევაში მე რასაც დავკვირვები ვარ ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, რომ აქვთ ძალიან ხშირი კომუნიკაცია, ვთქვათ, ფსიქოლოგთან, სპეციალურ მასწავლებლებთან. ეს კარგია, ბუნებრივია, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ გქონდეთ პირისპირი, პირდაპირი და რეგულარული, გარკვეული რეგულარული კომუნიკაცია და ურთიერთობა თქვენი შვილის საგნის მასწავლებლებთან. და ასე ვთქვათ, მხოლოდ მედიატორობის როლში მყოფი სპეციალისტებისგან მიღებული ინფორმაციით რომ არ შემოვიფარგლოთ და ახლა ეს რატომ არის მნიშვნელოვანი. ერთი ის, რომ თქვენ პირველ წყაროდან ღებულობთ ინფორმაციას, თუ როგორ მიმდინარეობდა საგაკვეთილო პროცესი და როგორ იყო ჩართული თქვენი შვილი სწავლის პროცესში და გაკვეთილზე მსვლელობისას და ასევე ის რა ძალისხმევასაც დებს მასწავლებელი ბავშვთან საგაკვეთილო პროცესის მიმდინარეობისას, ის რა მიზნებზეც მუშაობს სკოლა და რაზეც აკეთებს აქცენტს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ აი ამ პროგრესისკენ წინსვლას ხელი შევუწყოთ, იმდენად რამდენადაც ეს ჩვენ შეგვიძლია, ხო? არავისთვის გასაკვირი არ იქნება, თუ ვიტყვი იმას, რომ პროგრესის სისწრაფეც და შედეგებიც მით უფრო სწრაფია და ეფექტური, თუ სხვადასხვა რგოლი ერთნაირი სტრატეგიებით და ერთსა და იმავე მიზნებზე მუშაობს, ხო? უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ის რასაც სწავლობს ბავშვი სკოლაში, მოსწავლე, ბავშვს ვიყენებ ხოლმე ხშირად, მაგრამ ის რასაც სწავლობს მოსწავლე სკოლაში, თუ მე აი ამ საკითხების გაღრმავებაში ვეხმარები სახლშიც, თუ ვცდილობ რომ მეც ესევე მრავალფეროვნად შევთავაზო ეს ინფორმაცია, ბუნებრივია, რომ ბავშვი უფრო მალე სწავლობს და ეს შედეგები გარდა იმისა, რომ დროში უფრო სწრაფად დგება, ასევე უფრო მყარიც არის, ხო? ჩვენ ხშირად ვამბობთ განსაკუთრებით სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებთან დაკავშირებით, რომ გენერალიზება არის ძალიან მნიშვნელოვანი და გენერალიზება ერთ-ერთი რა არის, რომ ჩემი ათვისებული უნარების და ცოდნის გამოყენება მე სხვადასხვა გარემოში და სხვადასხვა სიტუაციაში შევძლო, ხო? თუ მაგალითად სკოლაში ვისწავლე დამოუკიდებლად ჩემი ნივთების ჩალაგება, ხო, ჩემი ციგნების მოწესრიგება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგია, რომ მშობელმაც იგივე განახორციელოს და იმავეს მიყვეს სახლში და უცებდილით თავად არ ჩაუვაგოს ბავშვს ციგნები ჩანთაში, ხო? და შეინარჩუნოს ეს გამომუშავებული უნარი. ჩემი, ასე ვთქვათ, მთავარი სათქმელი არის აქ ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იყოს დაკავებული, ასევე მასწავლებელიც იყოს დაკავებული, მაინც მნიშვნელოვანია, რომ გამოვძებნოთ გზა, რომ ჩვენ გქონდეს პირდაპირი კომუნიკაცია მასწავლებელთან და გავცვალოთ ინფორმაცია მოსწავლის პროგრესის, მიღწევების, სირთულეების შესახებ და შევთანხმდეთ. რაც მთავარია, შევთანხმდეთ რა სტრატეგიებს და რა მიზნებს ვირჩევთ ბავშვთან მუშაობის, მოსწავლესთან მუშაობის პროცესში. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია მშობლის ჩართულობა და არ ვიცი ხა ამაზე კვლევები ჩვენ ქვეყანაში მგონი არ არის ჩატარებული, მაგრამ კარგი იქნებოდა რომ გაგვეზომა, ანუ მქონია მშობლებთან კომუნიკაცია, რომლებსაც
აქვთ ინფორმაცია ყველა დეტალზე მის შვილთან მიმართებაში და ყველა დღეიციან და ყველა აქტიობა და არიან მშობლები, რომლებმაც ისგს მნიშვნელობაც არ იციან და არ იციან აქვს თუ არა მათ ბავშვს ინდივიდუალური სასწავლო გეგმა. მაგრამ აი მთლად ცალსახად მშობელსაც ვერ ვადანაშაულებ, ალბათ სკოლაც თავის მხრივ რაღაცნაირად აქტიური უნდა იყოს და მშობელს გააცნოს თავისი უფლებები და მისი შვილის უფლებები, რომ ეს შეიკრას როგორც რაღაც სისტემა, რომელიც ეფექტურად ფუნქციონირებს ბავშვის საჭიროებებზე საპასუხოდ, ხომ? მომეტება მინდა ტატი, რომ აი ზუსტად მაგით და ეს მქონდა ცდელობა თავიდან, რომ დავიწყე ამაზე საუბარი, რომ ბუნებრივია კი ბატონო, ანუ ზოგიერთი მშობლის შემთხვევაში სკოლას მასწავლებელ სპეციალისტებს ესე ვთქვათ დამატებითი ძალისხმევის გაღება არ უწევთ, იმიტომ რომ ის ისედაც დაინტერესებულია, ისედაც ჩართულია, ხო? თუ მშობელი ვერ ახერხებს საკმარისი დოზით ჩართვას, ჯერ ესეც არ უნდა იყოს სკოლისთვის დასკვნის გაკეთების საფუძველი, რომ მშობელს არ აინტერესებს, რადგან ხშირად მინახავს ისეთი იარლიყების მიწებებაც, შეიძლება, ანუ 1000 მოვალეობა და პასუხისმგებლობა არის, ვთქვა, მშობლების წინაშე და ყველაფრის ერთად შეთავსება და ყველაფერთან ერთად გაძღოლა არ არის იოლი. აქ მე შემიძლია ჩემი გამოცდილებითაც ესე ვთქვა, რომ სკოლის მასწავლებლების და სპეციალისტების პასუხისმგებლობა არის ის, რომ ნებისმიერ შემთხვევაში მშობელს მინიმუმ გააცნოს ინდივიდუალური სასწავლო გეგმა და ჩართოს ამ პროცესების განხორციელებაში და აქ რა მინდა რომ დავამატო. ინდივიდუალური სასწავლო გეგმა ესე ცოტა ისეთი დოკუმენტია, ხო? შეიძლება მარტივად ახმადი არ იყოს მშობლისთვის რაღაც მომენტში. ჩემი გამოცდილებით უფრო ეფექტური და მნიშვნელოვანია, რომ ჩავნიშნოთ შეხვედრა, ეს შეიძლება იყოს პირისპირი, ეს შეიძლება იყოს დისტანციური, როდესაც აი ამ საკითხების განხილვა მოხდება, ძირითადი რაც არის, ხო, რომ ის მიზანი, რაც დავისახეთ, რატომ არის ეს მიზანი მნიშვნელოვანი, ღირებული და პრიორიტეტული და ამაზე თანხმდებით თუ არა, ხო? ეს ძალიან ესეთი საყურადღებო საკითხია. მე გარკვეულწილად ესე შემიძლია ვთქვა, რომ ინიცირებას, ინიციატივის გამოჩენას, რომ ამ პროცესებში ჩართული იყოს მშობელი, მაინც უფრო სპეციალისტების და სკოლის პასუხისმგებლობად ვთვლი და ასევე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ძალისხმევას ყოველთვის თავისი შედეგები აქვს და ნამდვილად ყველა მშობელი თავისი შვილის საუკეთესო ინტერესების დამცველია და მთავარია, რომ მშობლებთან ურთიერთობაშიც ვიპოვოთ სხვადასხვანაირი გზები, რომ თუ პირისპირ ვერ ვახერხებთ კომუნიკაციას, მაშინ სხვა გზით მივაწოდოთ ინფორმაცია მისი შვილის, თქვა, საჭიროებების, პროგრესის და მიღწევის შესახებ. ალბათ ეს არის, რაც მინდოდა. კი, მე მგონი ძალიან ნათელია. მადლობა. ერთი კითხვა შემოვიდა და მგონია რომ ისევ ოლიკო შეიძლება იყოს ამის ადრესატი. კითხვის ნიშნის კითხვის ნიშანი არ აქვს და კომენტარია თუ ანუ თქვენს განეხილოთ, არ არის პრობლემა. თუ რამეს კომენტარს დავაკეთებთ დამატებით ამასთან დაკავშირებით. იმ შემთხვევაში თუ მოსწავლე სჭირდება აკომოდაცია, მხოლოდ აკომოდაციას ვიყარებით, ალბათ ფოლოქსის გასაგები იყოს ცოტა აკომოდაციაზე თქვათ. მხოლოდ აკომოდაცია შეიძლება და სტატუსის მინიჭების საჭიროება არის ამ შემთხვევაში თუ არაო, რამდენადაც ეროვნული სასწავლო გეგმის მინიმალურ ბარიერებს ძლებს მოსწავლე. ანუ ასე შემთხვევაში მინიჭებს თუ არა სტატუსს, მხოლოდ შეიძლება პირობდეს გარემოს მოხდება ან დროის და ასე შემდეგ, ხო, აკომოდაციას თუ დავაზუსტებ. აკომოდაცია არის ერთ-ერთი ადაპტირების საშუალება. იგი მოიცავს რეალურად სკოლის კლასის ფიზიკური გარემოს მორგებას, მაგალითად საათობრივ რეგულირებას, რომ რამდენი ხანი იქნება მოსწავლე გაკვეთილზე ან რესურს ოთახში, სწავლების სტრატეგიების შეცვლას, სასწავლო მასალის ცვლილებას და ასე შემდეგ. ეს არის აკომოდაცია და მას აქვს მაგალითად ინსტრუქციის აკომოდაცია, შეიძლება განვახორციელოთ შეფასების აკომოდაცია, გარემო პირობების აკომოდაცია და ასევე შეიძლება დროისა და გრაფიკის აკომოდაცია. რას გულისხმობ მაგალითად ინსტრუქციის აკომოდაციაში, ეს არის ჟესტების ენა, ბრაილის ანბანი, ვიზუალური ცხრილი, ინსტრუქციის პერაფრაზირება და ასე შემდეგ. შეფასების აკომოდაცია, ეს არის
тестирება წერითიან ზეპირი გამოცდის ნაცვლად და ბეჭდვა გამადიდებელი ხმის გამაძლიერებელი რომ მოსწავლემ კარგად გაიგოს გარემო პირობების აკომოდაციაში ჩვენ გულისხმობთ საკლასო ოთახის მდებარეობას მერხების განლაგებას განათება ასევე არის აქ შეიძლება გარემო პირობებში ვიგულისხმოთ შიმსწავლება და გრო რაც შეეხება დროისა და გრაფიკის აკომოდაცია, ეს არის დროის დაგეგმვა, გაზრდა ან შემცირება დროის, დასწრების ინდივიდუალური გრაფიკი და ასე შემდეგ. Რაც შეეხება და კითხვას რა შემდგომარეობდა, ანუ აკომოდაცია განვმარტეთ და ამ დროს აკომოდაცია ხო? Статусის მინიჭების საჭიროება არის თუ არა? ან თუ არის შემთხვევით არის მინიჭების პირობა და არის შემთხვევით არ არის? აუცილებლად აქ უნდა ვთქვათ და აღვნიშნოთ ის რომ ინდივიდუალურია და შეთხოვება უნდა განვიხილოთ ინდივიდუალურად იქიდან გამომდინარე რომ მაგალითად ხედველობის პრობლემა თუ არის დიდი შრიფტის მიწოდების დროს არ ჭირდება სისტემა სტატუსის სპეციალურ საგანმანათლებლო საგანმანათლებლო სტატუსის მინიჭება ხო? მაგრამ ანუ თუ არის სხვა სირთულეები ამ შემთხვევაში სტატუსს ვანიჭებთ ანუ კოგნიტური სირთულეებით თუ არის სტატუსს ვანიჭებთ. ერთ-ერთი მაგალითი გამახსენდა ანუ მაგალითად ჰემოფილიის და დაბოლი მქონე ბავშვი იყო რომელსაც სტატუსი სჭირდებოდა მაგრამ სამწუხაროდ ვერ მივანიჭეთ იმიტომ რომ სხვა უნარებში ნორმის ფარგლებში მიმდინარეობდა განვითარება უბრალოდ სჭირდებოდა სკოლაში გარემოს ადაპტირება ისე რომ მას რაიმე ზიანი არ მისდგომოდა და გამოეყოთ მაგალითად მეტ პერსონალი რომელიც მას დაეხმარებოდა საჭირო დროს საჭირო მომენტში შესაბამისად ანუ გაჩნია ინდივიდუალური შემთხვევებიდან გამომდინარე აკადემიურ თუ კონკრეტულ უნარებთან ერთად აკომოდაციაში და ამ შემთხვევაში სტატუსს ვანიჭებთ. მაგრამ თუ ამის ესე მარტივად გადალახვა და რეკომენდაციის სახით შეგვიძლია რომ გადავლახოთ ეს პრობლემები და სირთულეები, მაშინ არა. კი ბატონო, ანუ ატი ერთი რაღაცის დამატება მინდა მეც ამ დაკავშირებით, თან გული რაღაც შეკითხვასაც მოუკარი, მანამდე თვალი რაც თქვათ ეხებოდა იმას რომ თუ მოსწავლეს არა აქვს სპეციალური სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე სტატუსი, მაგრამ აქვს ყურადღების სირთულეები, მასწავლებელმა მაინც მნიშვნელოვანი შეუძლია თუ არა მასწავლებელმა რომ თქვათ დრო შეუნციროს, ან ინსტრუქცია ბევრჯერ გაუმეოროს, ან სხვადასხვა სტრატეგიები გამოიყენოს. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ის თქვათ რომ მასწავლებელს ხადია შეუძლია კი არა და ესე უნდა იყოს და ეს არის ძალიან კარგი რომ ინდივიდუალური საჭიროებები გაითვალისწინოს ყველა მოსწავლის რომელიც მას გაკვეთილზე ყავს და აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა რომელ მოსწავლეს რა და როგორი სტატუსი ექნება თუ მოსწავლეს არ აქვს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე სტატუსი, მაგრამ სჭირდება გარკვეული დამატებითი სტრატეგიების განხორციელება იმისთვის, რომ უკეთესად ისწავლოს, ცხადია აქვს მასწავლებელს ამის უფლება, მე ვიტყოდი, რომ არა მარტო უფლება აქვს, დიდი კიდე ვალდებულებაც არის კიდეც, ხო? ბუნებრივია. კი ბატონო, ანუ ეს სამნიშნავანი კომენტარია და ხო, არ უნდა გქონდეს აუცილებელი პირობა, თუ ის არ აქვს, მე ეს მე ძალისხმევას არ ვდებ, ხო? ანუ აუცილებლად პასუხობთ მოსწავლის საჭიროებებს. ძალიან დიდი მადლობა, მე მგონი ძალიან ფართო თემაა, მაგრამ ძირითადი აქცენტები ყველანაირად დავფარეთ. თუ თქვათ მსმენელებს აქვთ კიდევ რამდენიმე კითხვა, ან რაღაც საკითხი დარჩა ბუნდოვანი, გაქვთ იმის შესაძლებლობა, რომ ამავე ლაივის ქვემოთ კომენტარის სახით დაწეროთ თქვენი კითხვა, ან გამოგვიგზავნოთ სკივზე და ლიკა ან ოლიკო, ანუ ვისთანაც გეკნება შეკითხვა, აუცილებლად გიპასუხებენ. და სხვა მხრივ მე მგონი მეტი ახალი კითხვა არ შემასრულა, შეგვიძლია დავასრულოთ დღევანდელი შეხვედრა და გავითვალისწინოთ ის აქცენტები, რაზეც ვისაუბრეთ მოკლედ, რას გულისხმობს ბავშვის ჩართულობა, რას ვეძახით ამ ჩართულობას და რომ ამ ჩართულობაში ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი მიუძღვის მშობელსაც, რომელიც აქტიურად უნდა ეცნობოდეს მოსწავლის პროგრესს, მასზე შემუშავებულ მიზნებს და თვითონ ამ მიზნების შემუშავების პროცესშიც უნდა იყოს ჩართული, ხო? ძალიან დიდი მადლობა ნიკას და ოლიკოს დაგემშვიდობებით. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა შეგვიძლია ამით დავასრულოთ. მადლობა.
Нахуй, здесь. Ну, вы